მე დავით ჭიაბერაშვილი ვარ. Smart Academy-ის ზოგადი მენეჯმენტისა და გაყიდვების მართვის კურსით დაგეხმარები უნარების ფართო სპექტრის განვითარებაში, ფინანსებიდან დაწყებული ადამიანური რესურსების მართვით დამთავრებული. კურსზე ისწავლი მენეჯმენტის საფუძვლებს, გაყიდვების მართვასა და ფინანსურ ანალიზს. იმუშავებ რეალური ბიზნეს პრობლემების მოგვარებაზე, რაც მოგამზადებს სამუშაო გარემოში წარმატებისთვის. ორი პრაქტიკული შეხვედრა კი დაგეხმარება თეორიული ცოდნა კიდევ უფრო მეტად გაიმყარო. მნიშვნელოვანია, რომ გაყიდვების პროცესის წარმართვას ისწავლი ნულიდან, გაეცნობი მომხმარებლების საჭიროებების დადგენის და წინააღმდეგობების დაძლევის მეთოდებს. ასევე მიხვდები კონტროლის მექანიზმებისა და ეფექტური კომუნიკაციის მნიშვნელობას მართვის პროცესში. კურსის წარმატებით დასრულების შემდეგ გექნება ყველა საჭირო უნარი იმისთვის, რომ მართო გუნდები, გაანალიზო ბიზნეს გარემო, შეიმუშაო და განახორციელო ბიზნეს სტრატეგიები. ეს კურსი იდეალურია შენთვის, თუ ნულიდან იწყებ სწავლებას, ან თუ უკვე გაქვს გამოცდილება ამ სფეროში და ცოდნის გაღრმავება გინდა.